მოგების კიდევ ერთი წევრი, სოლისტი დათუნა გულიკაშვილი, გამოცხადდება ჩვენ წინ. ესაუბრები. დაიკავე ადგილი მიკროფონთან. შენ უკვე გამოცდილი მომღერალი ხარ, სცენას ირგებ მშვენივრად და მე მინდა ყველას მოგილოცოთ სულ მალე დიდი საკონცერტო დარბაზის წინ გაიხსნება დიდი მაესტროს ვაჟა აზარაშვილი ვარცხლავი. ნამდვილად ღირსია ბატონებო. დიდი პატივისცემით და მოგზალებით ბატონ ვაჟას გულოცავ წინასწარ. ახლა მოისმენთ ვაჟა აზარაშვილის სიმღერა თბილისზე. Thank you.